ვანახოთ რა ვიყიდეთ საფრანგეთში. დარწმუნო. კათა, გავარეცხავდი და იმაზე დავდები ბარემ. ხო. წყალი გადაღვარე? ხო. აბა როგორ გავრეცხავ? არა, ჩაქრობილი არ არის. ეს რო მოშვებულია ეს? მოშვებულია, ხო, მოშვებულია. დააყირავე. აა მასე. აჰა. სხვათა შორის კარგად ცივა. თბილად კი გვაცვია, მაგრამ სიცივე კაი აქვს. შორის რომ მზია. ეს შვება რამე ეს? ნუ ღაშვები, ხო, შვება, მე ავწიე წეღან. ნიჩევო себе უბერავს ქარი, მაგრამ გაზი მაინც არ ხრება. მოჩა. მაგისთვის არის გათვლილი ეტყობა. ჩინური და არ ქვი, მაგრად მუშაობს. თავის საქმეს აკეთებს მშვენივრად. ეხლა უნდა გავაკეთოთ ფრანგული პეროიანი რა ვიყიდეთ, იცი რა რა იყო? ხო, პეროიანი ლაფშა ვიყიდეთ ეს პეროებიანის მაღაზიაში ვიყავით შესული გუშინ, იმიტომ რომ დღეს კვირაა და დაკეტილი იქნება ყველა მაღაზია და დაკეტილი არის. ხო, არის დაკეტილი უფრო სწორედ. და პამიდორიც იქ ვიყიდეთ და თქვენ წარმოიდგინეთ, ნახეთ რა ვიყიდეთ. ომბალოც ნახეთ იქ მაგ. ომბალოც იყო, ხო. ერთადერთი იყო ტარხუნა, მეტი არ იყო, ამ რეგვენებმა ეტყობა არ იციან, ამ პეროიანებმა ტარხუნა რა არის და ერთი ცალი იყო, ალბათ ფიქრობენ რომ არავინ არ აიღებს, ახლა დავითადაც რა მაგას არ აიღებდა? ეხლა იქნებ სხვა მეტი არ იყო, მარტო ეგ ერთი ცალი იყო. იმიტომ იყო ეგ ერთი ცალი. აქ. ცოტათი სითბო შემოგვეპარა, იმიტომ რომ მზე არის, აგე გვიჭყუტუნებს მზე. ისინი წავიდნენ. წავიდნენ? მეზობლები მოგვივიდნენ და წავიდნენ უკვე? სახლი მანქანით იყვნენ, წასულან. წასულან. არა უშავად, ჩვენ ხო ვართ აქ. ეს ჩვენი კუკლა, ჩვენი თოჯინა. ჩვენი პიპია. სამშობლოში ჩამოვიყვანეთ გუშინ, მშობლიური წყალი გადავასხი და ეხლა ვცდილობთ, რომ სადმე შევიდეთ ქალაქში, ავტობანზე აღარ გავედით. შიგნით ტერიტორიებით დავდივართ, რომ იქნება რამე საინტერესო ვნახოთ. თორე სანახავი არაფერი არ არის ჯერჯერობით. ეს ამითი ვერ გაგვაკვირებენ, სავსეა მთელი ავსტრია, შვეიცარია, გერმანია ამითი და ავსტრია მით უმეტეს ვენისკენ რომ მივდივართ, მარტო ეს ვენტილიატორებია, მეტი სხვა არაფერი. ის რა დღეშია იქ? რა შვები შენ მანდ, როგორ ახარ? კამერა იღებ თუ თიში გაქვს? ჩაგშედოთ რა ხდება? იღებ? აბა ვნახოთ რა შვება. იღებს, იღებს. სხვათა შორის ესეც ჩამოგვივიდა ჩვენი საყვარელი ვებსაიტიდან. 8K აქვს. საკმაოდ ხარისხიანი ვიდეო კამერა არის. ციფრული კამერა, მიკროფონი გაძლიერებული ხმითა აქვს. ვერ დავუმაღე მე ჯერ ამ მიკროფონს როგორ რა უნდა დავარეგულირო და ისევ ისე ტელეფონით ჩაწერილი უკეთესი გამოდის აუდიო ჩანაწერი. ცოტა ხანი გავაჩერებთ, ეხლა დავაპაუზოთ და მერე გავაგრძელოთ.